მოგა სამნობით, მე სამნობი ჰეშტეგის მოყვარულებს. დავით, საუბარი უნდა დავიწყოთ სწორედ ლუკაშენკოს ვიზიტით, ეგრეთ წოდებული ვიზიტით ოკუპირებულ აფხაზეთში, სადაც ურთიერთობის გაღრმავების მოტივი დაასახელა სწორედ ამ ვიზიტის მიზნად. პოლიტიკური პერსპექტივით რომ შევაფასოთ ლუკაშენკოს ჩასვლა ოკუპირებულ აფხაზეთში, რატომ ახლა და რას ნიშნავს ეს ვიზიტი, რა მინიშნებები ამოიკითხება, რა გახდა უფრო მეტად ნათელი და რა კითხვები გააჩინა ყოველივე? კი ბატონო, ну პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომ ნამდვილად უპრეცედენტო მოვლენაა, თუ შევხედოთ გაეროს წევრი სახელმწიფოს ლიდერი პირველად ეწვია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს. Ну ცხადია, რომ ხა ბევრი უკვე დასავლეთში, ბევრი ქვეყანაში ლუკაშენკო არალეგიტიმურ მმართველად განიხილება, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმ ფონზე, როდესაც საქართველოს თითქოს ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა ბელარუსთან, მათ შორის საქართველოს ხელისუფლებამ და ზოგადად ქართულმა პოლიტიკურმა წრეებმა ნაკლები ყურადღება მიაქციეს იქ ბოლო არჩევნებს, არავის უღიარებია პრინციპში აქ ტიხანოვსკაია ბელარუსის ლეგიტიმურ მმართველად და ლუკაშენკოსთან ის თბილ და მეგობრული ურთიერთობები შევინარჩუნეთ. თუ გავიხსენებთ, რომ ის ორჯერ ეწვია თბილისში პრეზიდენტ ვარგველაშვილს, ამის ფონზე ცოტა უცნაური კონტექსტია ნამოვარდნილი და ცალსახა და არამეგობრული, მე ვიტყოდი ცოტა მტრული ნაბიჯი იყო მისი მხრიდან, რომელიც გადაიდგა ძალიან უპრეცედენტო, ძალიან მოულოდნელი და შესაბამისად ამან გააჩინა ბევრი კითხვის ნიშანი, რატომ ახლა მაინც და მაინც და რას უნდა ნიშნავდეს ეს. ბევრი ფიქრობს, მათ შორის მეც, რომ შესაძლოა მოახლოვდა ის დრო, როდესაც ბელარუსი მეტად არის მზად აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებისთვის. შესაძლებელია ამას მოყვეს ისიც, რომ მან აღიაროს რუსეთის მიერ ოკუპირებული უკრაინული მიწები რუსეთის ტერიტორიად. თუმცა მე არსებობს მეორე მოსაზრებაც, გაჩნდა ეს მეორე მოსაზრებაც ამ ვიზიტის შემდეგ, რომ ეს პირდაპირ უკავშირდება იმ ადგილს უშუალოდ, რომელსაც ლუკაშენკო ეწვია. საუბარია ბიჭინთვის სამთავრობო და აგარაკებზე, რომელთაც თქვენც აღნიშნეთ, რომ ძალიან დაინტერესებულია რუსეთის პრეზიდენტი, რომელიც ძალიან მტკივნეული საკითხია აფხაზური საზოგადოებისთვის. მათ უმრავლესობას უბრალოდ არ სურთ, რომ ეს აგარაკები გადასცენ რუსეთის ფედერაციას საკუთრებაში და სულ ცოტა დრო დარჩა იქამდე, სანამ ამ საკითხს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პარლამენტი განიხილავს და მოახდენს ამ ხელშეკრულების რატიფიცირებას, ან არ მოახდენს. და იმ ინფორმაციით, რაც ჩვენ ამ დრომდე გვაქვს, საკმარის ხმებს ასლან ბჟანია ვერ აგროვებს იმ პირობებშიც კი, როდესაც უმრავლესობაში მისი მომხრეები არიან ადგილობრივ პარლამენტში. შესაბამისად შეიძლება ჩაითვალოს, რომ ამ ვერსიასაც აქვს ცხადია თავისი არგუმენტები და შესაძლებელია ზუსტად ამ საკითხის განსახილველად ყოფილიყო ჩასული ლუკაშენკო აფხაზეთში, იმიტომ რომ მას პრინციპში არანაირი მინიშნება ღიად არ გაუკეთებია იმაზე, რომ ბელარუსი აპირებს აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებას. მეტიც, მან პრინციპში რაღაც გაიმეტა კიდეც ასეთი არამეგობრული ვიზიტის ფარგლებში საქართველოს ყოფილი მმართველების მიმართ რაღაც პოზიტიული შეფასებები გააჟღერა, რაც ცხადია კონტექსტიდან ამოვარდნილი იყო, არავის ეს შეფასებები ცხადია ახლა არ აინტერესებს ამ ვიზიტის ფონზე, მაგრამ მას ცუდად არ მოუხსენიები არც ქართველები და არც საქართველოს ხელისუფლება მის კომენტარებში. შესაბამისად ძნელი სათქმელია ამ ყველაფრიდან გამომდინარე რა იყო მთავარი მიზანი. ერთი კი ნათელია, რომ ეს არ იყო ლუკაშენკოს პირადი გადაწყვეტილება, თვითონაც აღიარა, რომ პრინციპში თავისი უფროსი ძმის პუტინის დავალებით იყო ჩასული ამ შემთხვევაში. თუმცა დავით, დღეს უკვე გავრცელდა ინფორმაცია, პესკოვმა ისაუბრა ამის შესახებ, რომ პუტინთან შეხვედრის დროს უშუალოდ არ ყოფილა საუბარი ლუკაშენკოსთან ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. შესაბამისად კიდევ ერთხელ ჩნდება კითხვები. ლუკაშენკომ განაცხადა, რომ პუტინთან საუბრის შემდეგ გადაწყვიტა ოკუპირებულ აფხაზეთში
ვიზიტი და რა შეეხება აღიარება არაღიარების საკითხს. ამხრივ საინტერესოა, რომ წლების წინ ის ამბობდა, რომ თუკი აღიარებდა ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობას, ევროკავშირიდან მიიღებდა ბელარუსი მორიგ სანქციებს. ამჟამად რა ხდება? აღარ არის გარკვეული შიში სანქციების მიმართ საერთაშორისო პოლიტიკა, საერთაშორისო არენაზე როგორ გამოჩნდება, ეს უკვე თქვათ აღარ არის ბელარუსისთვის მნიშვნელოვანი. და მეორე მხრივ ასევე დაიწყე ერთგვარად ამ თემაზე საუბარი, ის გარემო, ვინ როგორ და რა გარემოში შეხვდა ადგილზე ოკუპირებულ აფხაზეთში ლუკაშენკოს, რას გვეუბნება და რა დამატებით ინფორმაციას შეიძლება გვაწვდიდეს ამ ვითარების შესახებ. კი ბატონო, საკმაოდ ძველი კითხვა, ვეცდები არ გამომრჩეს ამ კითხვის არც ერთი ასპექტი, თუ გამომრჩა შემახსენეთ აუცილებლად. პირველ რიგში პესკოვით დავიწყოთ. არ აქვს პრინციპში მნიშვნელობა, რას გვეთქვის პესკოვი, იმიტომ რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით ჩვენ მისი არაერთი განცხადება მოგვისმენია და შემდგომში გვინახავს საპირისპირო ამ განცხადებების ფაქტები სხვაგან იყო, პესკოვის განცხადებები სხვაგან, ამიტომ მე არ ვთვლი, რომ აბსოლუტურ ჭეშმარიტებად უნდა მივიღოთ კრემლის პრეზიდენტის განცხადებები და უაპელაციოდ უნდა ვენდოთ იმ სიტყვებს, რაც მან გააჟღერა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სოჩი, როდესაც პუტინი და ლუკაშენკო შეხვდნენ ერთმანეთს, იქ საუბარი იყო აფხაზეთსაც და არ მგონია, რომ ლუკაშენკოს ასე ვთქვათ თვითშემოქმედება ყოფილიყო ამ ეტაპზე აფხაზეთში ვიზიტი. ეს ვიზიტი დიდი ალბათობით, ძალიან მაღალი ალბათობით იყო შეთანხმებული და მეტიც იყო იძულებული რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის მხრიდან. ამაში რატომღაც მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით მე ეჭვი არ მეპარება. რაც შეეხება ლუკაშენკოს წარსულში გაკეთებულ განცხადებებს, აქაც პრინციპში როგორც პესკოვზე, აქაც უნდა გავიმეოროთ ის, რომ ლუკაშენკო ხშირად აკეთებს რაღაც განცხადებებს და შემდგომ მისი ქცევები არის ხოლმე ამ განცხადებებისგან აბსოლუტურად განსხვავებული. ის აქამდე მყარად იდგა არაღიარების პოლიტიკის მხარეს დეკლარირებულად, როგორც აღმოჩნდა, ის ხშირად ხდებოდა ხოლმე საქართველოს ექსპრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, როდესაც ჰქონდა ამ საკითხებზე საუბარი. როგორც აღნიშნეთ, თბილისში მისი ვიზიტებიც ნახეთ და ის განცხადებები, რასაც ის მაშინ აკეთებდა, რომელშიც სხვათაშორის ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ საქართველოში ახალგაზრდობაში ერთხელ იყო ნამყოფი, მაგრამ აფხაზეთში და უხარია, რომ ახლა თბილისიც ნახა. და ამ ეს განცხადება ცხადყოფდა, რომ ის დეკლარირებულად აღიარებდა აფხაზეთ საქართველოს სუვერენულ ტერიტორიად. ნუ ახლა ცხადია, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ცოტა მოულოდნელი იყო ბევრისთვის მისი ვიზიტი, იმიტომ რომ წინასწარ პრინციპში არანაირი ინფორმაცია ჩვენ ამ ვიზიტის შესახებ არ გვქონია. რა შეეხება სანქციებს, ბელარუსი უნდა გვესმოდეს ყველას, რომ არის გამოუვალ მდგომარეობაში ახლა. ის პრაქტიკულად ცდილობს, რომ არ იყოს, მაგრამ პრაქტიკულად არის მხარე რუსეთ-უკრაინის ომში. ის არის ერთადერთი სახელმწიფო ამ ეტაპისთვის, რომელიც ღიად პირდაპირ უჭერს მხარს რუსულ აგრესიას უკრაინაში და არის მონაწილე ამ ომის. დროის საკითხია ალბათ, როდის გახდება იძულებული, რომ უშუალოდ ცოცხალი ძალით ჩაერთოს ამ კონფლიქტში. შესაბამისად მგონია, რომ ისედაც უცნაურია, როდესაც მთელი რიგი სანქციები, რაც რუსეთის ფედერაციას აქვს დაწესებული, არ ვრცელდება ბელარუსზე. სანქციების შიში, რა თქმა უნდა, ლუკაშენკოს აქვს, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ ბოლო არჩევნების შემდეგ ლუკაშენკო გარკვეულ ვალშია პუტინთან. პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ რუსეთის ძალოვანმა სტრუქტურებმა შეუნარჩუნეს მას ხელისუფლება მას შემდეგ, რაც დიდი ანტისამთავრობო გამოსვლები იყო ბელარუსში, როდესაც ხალხი აპროტესტებდა არჩევნების გაყალბებას და მიიჩნევდნენ, რომ სვეტლანა ტიხანოვსკაიამ გაიმარჯვა ამ არჩევნებში. პირველი რეალური სერიოზული გამოწვევა იყო ლუკაშენკოს
ლუკაშენკოსთვის, როდესაც ის რეალურად დადგა ხელისუფლების დაკარგვის საფრთხის წინაშე და მას ამ ხელისუფლების შენარჩუნებაში დაეხმარა პუტინი. ყველას გვახსოვს, როგორ დარბოდა თვითონ ხელში ავტომატით და ემუქრებოდა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს განადგურებით. ამიტომაც მთელი რიგი, ახლა ლუკაშენკოსთვის მთავარია ამ ეტაპზე შეინარჩუნოს ხელისუფლება და შემდეგ იფიქრებს ალბათ იმაზე, როგორ აარიდოს თავი, ან როგორ გაუმკლავდეს დაწესებული დამატებითი სანქციების შედეგებს. დავით, აქვე გკითხავთ, აუცილებლად დავუბრუნდებით წინა კითხვებს, თუმცა სვეტლანა ციხანოვსკაია ახსენეთ და ბოლო ორი დღის განმავლობაში გაკეთებული განცხადებების შესახებ უნდა გკითხოთ. ერთი, რომელიც შეეხებოდა იმ თემას, რომ ლუკაშენკოს ეს ვიზიტი არ გამოხატავს ბელარუსი ხალხის ნებას, და ასევე დღეს უკვე ევროპირველთან გაკეთებულ განცხადებაში, ინტერვიუში თქვა, რომ სიფრთხილის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს მთავრობას ბელარუსის მიმართ აქვს, ჩავარდა. ამ განცხადებებს როგორ შეაფასებდით? ვეთანხმები სვეტლანა ციხანოვსკაიას, რა ვიცი, სხვადასხვანაირი სპელინგი ამ შემთხვევაში, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ვეთანხმები მის შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ ცხადია, ლუკაშენკო დიდი ხანია არ გამოხატავს ბელარუსის მოსახლეობის ნებას და მისი ის პრინციპში არ არის ამ ქვეყნის ლეგიტიმური მმართველი და არ შეიძლება ჩვენ ბელარუსი ხალხის ნებას ურულად აღვიქვათ მისი განცხადებები და მოქმედებები, რომელსაც ის აკეთებს ბოლო პერიოდში. ასევე ნაწილობრივ ვეთანხმები იმ განცხადებასაც, რომელიც თქვენ შემდგომში აღნიშნეთ, ანუ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ხელისუფლების სიფრთხილის პოლიტიკა ბელარუსთან ჩავარდა, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ლუკაშენკოს ვიზიტმა ძალიან კაფიოდ გამოაჩინა ის, რაც აქამდეც ძალიან ნათელი იყო, ის რომ ჩავარდა საქართველოს ხელისუფლების ეგრეთ წოდებული რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკა. მე ამას უფრო ჩავთვლიდი რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკის ფიასკოდ, ვიდრე ბელარუსთან რაღაც სიფრთხილის პოლიტიკის ფიასკოდ, იმიტომ რომ განსაკუთრებით უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ის რიტორიკა, ის ქმედებები, რაც საქართველოს ხელისუფლებამ აირჩია, არ ჯდება არანაირ ლოგიკაში, არ ჯდება უკრაინის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მოქმედების ლოგიკაში, და ის რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ესეთი ბოლომდე ნეიტრალური პოზიცია დაგვეჭირა და თითქოს უკრაინის ომი, უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესია საქართველოსთან არაფერ შუაში არ იყო, ამის ჩავარდნის კაფეო ილუსტრაცია ის ვიზიტი, რომელიც ნახეთ ჩვენ 28 სექტემბერს აფხაზეთში ბელარუსის პრეზიდენტის. რაც შეეხება უშუალოდ ბელარუსთან საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას, ნუ ის მთლიანად მოტივირებული იყო არაღიარების პოლიტიკის ლოგიკით და მიგვაჩნდა და ალბათ ახლაც მიაჩნია საქართველოს ხელისუფლებას. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი რიგი განცხადებების მიუხედავად რაღაც მწვავე ნაბიჯებზე, ამ შემთხვევაშიც განსაკუთრებით მწვავე ნაბიჯებზე საქართველოს ხელისუფლება არ წასულა, საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ ბელარუს არ ეღიარებინა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა და შესაბამისად ის სიფრთხილე, რომელსაც იჩენდა ლუკაშენკოს რეჟიმის მიმართ, ერთადერთი ამითი იყო განპირობებული. ცხადია, რომ ამ ვიზიტმა ამ პოლიტიკის მარცხით გაჩვენა სამწუხაროდ. მე ვთვლი, რომ არაღიარების პოლიტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საგარეო პოლიტიკური მიმართულება, რაც ამ ქვეყანას აქვს 2008 წლის მერე, და მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად წარმატებული პოლიტიკაა იმის მიუხედავად, ბელარუსი აღიარებს თუ არ აღიარებს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობას, ის დარჩება წარმატებულ პოლიტიკად მომავალშიც. უბრალოდ მგონია, რომ ხანდახან ზედმეტად იკეტება ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი საგარეო პოლიტიკა და ჩვენი მიდგომები ზოგადად რაღაც ჩარჩოებში, და მე ვთვლი, რომ ბოლო არჩევნების შემდეგ, რომელიც ჩვენ ბელარუსში ვიხილეთ, და იმ გამოხმაურების შემდეგ, რაც ამ არჩევნებს ჰქონდა დასავლეთში, ბელარუსის ან ლუკაშენკოს ბელარუსის აღიარებას არანაირი ფასი აღარ ჰქონდა და ჩვენ შეგვეძლო უფრო ღირსეული პოზიცია დაგვეკავებინა ბელარუსთან მიმართებაში, ისევე როგორც შეგვიძლია უფრო ღირსეული პოზიცია გვეკავოს
უკრაინაში მიმდინარე რუსულ აგრესიასთან დაკავშირებთან. Ეს ზედმეტი სიფრთხილე და ხანდახან სიფრთხილე, რომელიც გადადის უთავმოყარეობაში, მე არ მიმაჩნია სწორად და ამ კონტექსტში ცხადია, რომ ბელარუსის ლეგიტიმურად არჩეული ხელმძღვანელის პოზიციას ვიზიარებ. დავით, უკვე თამდე გამოხმაურებას როგორ შეაფასებდით საქართველოს მთავრობის წევრების მხრიდან? ძირითადად გვესმის საერთო მესიჯი, რომ ამ ეგრეთ წოდებულ ვიზიტს ექნება უმკაცრესი რეაგირება. რა შეიძლება იგულისხმებოდეს უმკაცრეს რეაგირებაში და პრაქტიკაში რა იქნებოდა, ასე ვთქვათ, დაუყოვნებლივი, როგორი რეაქცია იქნებოდა შესაფერისი ამ სიტუაციიდან გამომდინარე? ხო, აქ პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ეს კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ უპროსწორად, რომ იმდენად უპრეცედენტო და იმდენად შეურაცხყოფელი ნაბიჯი იყო საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს მოქალაქეების მიმართ, და მეორე მხრივ დაუმსახურებელი იმ სიფრთხილისა და იმ ლოიალური პოზიციის ფონზე, რაც საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა გნებავთ რუსეთის და გნებავთ ბელარუსის მიმართ, რომ რეაგირებამ ცოტა დააგვიანა. მე არ მგონია, რომ რამდენიმე საათიანი ფიქრი ჭირდებოდა ბელარუსის საგანგებო და სრულუფლებიანი ერთის დაბარებას საგარეო საქმეთა სამინისტროში და საქართველოს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან იმ განცხადებების გაკეთებას, რაც მოვისმინე. ცხადია, რომ ელჩის დაბარებაც იყო სწორი ნაბიჯი და გარდაუვალი ნაბიჯი, ამას ვერ გავექცეოდით უბრალოდ და ამაზე ფიქრი შეიძლებოდა მაშინვე, ანუ ამის დროში გაწევას თუნდაც რამდენიმე საათით. არანაირი აზრი არ ჰქონდა, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი საქართველოს ხელისუფლებას უბრალოდ არ ჰქონდა, უნდოდა თუ არ უნდოდა ამის გაკეთება მოუწევდა, აუცილებლად მოუწევდა იმ განცხადების გაკეთება, რომელიც გააკეთეს. ამ განცხადების შინაარსი სწორია, ცალსახად ჩვენ არ შეგვიძლია ახლა ამ განცხადების შინაარსის კრიტიკა დავიწყოთ, იმიტომ რომ თითქმის ყოველ მათგანს ვეთანხმები ის, რომ ამ ვიზიტს ჩვენ ვერ შევეგუებით, ის, რომ უმკაცრესი რეაგირება გვექნება და ასე შემდეგ. რიტორიკის დონეზე ეს ცხადია, თუმცა რაში გამოიხატება ეს უმკაცრესი რეაგირება, გასარკვევია და ამას იმედია, რომ უახლოეს დღეებში ვნახავთ. როგორც გაირკვა, ხა ჩვენ ყველას ცხადია, ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა, ჯერ კიდევ არ ყოლია დანიშნული ელჩი ბელარუსი ამ დროისთვის, როგორც პრეზიდენტმა განაცხადა დღეს, და ნუ შესაბამისად იქიდან ელჩის კონსულტაციებზე გამოწვევის ეს ნაბიჯიც ამის გამო არ გადაიდგა. რო ყოფილიყო საქართველოს ელჩი, ის აუცილებლად იქნებოდა გამოსაწვევი ბელარუსიდან კონსულტაციებისთვის, და ყველაზე რადიკალური ნაბიჯი ამ შემთხვევაში იქნებოდა ბელარუსთან დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტაზე საუბრის დაწყება და ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯების გადადგმა. თუმცა მე ზოგადად არ მიყვარს რადიკალური შეფასებები და მგონია, რომ დაფიქრება გარკვეულწილად მართებს იმასთან დაკავშირებით, ამ ნაბიჯის გადადგმა ღირს თუ არ ღირს, უბრალოდ ნამდვილად არ ღირს ახლა ენის მოჩლექვით საუბარი ევროპის კონტინენტის ერთ-ერთ უკანასკნელ დიქტატორთან, პუტინთან ერთად უკანასკნელ დიქტატორთან, და მგონია, რომ რიტორიკისა და ქმედებების დონეზეც ჩვენ ძალიან კაცრად უნდა შევაფასოთ ყველა საერთაშორისო ფორუმზე ეს, და მათ შორის ერთ-ერთი ჩემი კოლეგა გუშინ ფეისბუქში წერდა, რომ აუცილებლად უნდა ჩავატაროთ თბილისში რაღაც კონფერენცია ან ფორუმი, რომელზეც მოვიწევთ ბელარუსის ლეგიტიმურ მართვას. ეს იქნებოდა კარგი საპასუხო სილის გაწვნა ლუკაშენკოსთვის. ჩვენ თუ თბილისში უმასპინძლებდით სვეტლანა ციხანოვსკაიას, ეს ნამდვილად იქნებოდა ადეკვატური და პროპორციული პასუხი მის ამ თავხედურ ვიზიტს. მადლობა, დავით, სამწუხაროდ დრო იწურება. მადლობა თემის მიმოხილვისთვის. ლუკაშენკოს ეგრეთ წოდებული ვიზიტი ოკუპირებულ აფხაზეთში, ამ თემის ირგვლივ გვესაუბრებოდა დავით ბრაგვაძე, ანალიტიკოსი უსაფრთხოების საკითხებში. დღეს ეს იყო გადაცემის ბოლო ჰეშთეგი. გემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე. დაუბრუნდებით ზუსტად 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. ნახვამდის.